Orozmanshi aghmochenili mnishnelovani artefakti 1.800.000 წლის წინანდელი კბილი საქართველოს ეროვნულ მუზეუმს ჩაბარდა. ეროვნული მუზეუმის ინფორმაციით 1 ივლისს საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის სააგენტომ გასცა ნებართვა ოროზმანში არქეოლოგიური გათხრების თაობაზე. მუზეუმი აცხადებს, რომ 20 სექტემბრამდე არც სააგენტოს და არც საქართველოს ეროვნულ მუზეუმს არავითარი ოფიციალური ცნობა არ მიუღია გათხრების მიმდინარეობის ან მათი შედეგების შესახებ. 20 სექტემბერს სამინისტროს გენერალურმა ინსპექციამ თბილისში ექსპედიციის ერთ-ერთი წევრის გამოკითხვის შედეგად დაადგინა, რომ უძველესი ადამიანის კბილი მუზეუმში წარმოდგენილი არ ყოფილა და ის მას ჰქონდა წაღებული სახლში. Მოცემულ საკითხთან დაკავშირებით მიმდინარეობს მასალების მომზადება პროკურატურაში გადასაგზავნად, ნათქვამია განცხადებაში. ეროვნული მუზეუმი შესაბამის ვიდეო მასალასაც ავრცელებს. პარლამენტში გამოსვლისას ამ თემაზე დეპუტატების კითხვებს კულტურის მინისტრმაც უპასუხა. Კბილი აღმოაჩინა ერთმა უცხოელმა სტუდენტმა. Და არქეოლოგიური გათხრა, თუ კი მასში როდისმე მონაწილეობა მიგვიღია, ვიცით, რომ ვის შეხვდება აღმოჩენა არ იცი ექსპედიციაში. შესაბამისად, ეს არ არის რომელიმე ერთი კონკრეტული პირის აღმოჩენა, ეს არის მოცემული ექსპედიციის აღმოჩენა, რომლის გათხრებზეც ნებართვა გავეცით ჩვენ. Გავეცით ნებართვა იმიტომ, რომ ვთვლიდით, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Შესაბამისად, მე ვერ ხვდები რა არის საყვედური შინაარსი. Რაც შეეხება არაკომპეტენტურ ადამიანებს, ბანო ალეკო, მე თქვენ როგორც კულტურის მოამაგეს ასე გიცნობთ და გონია რომ ეს ასეა. თქვენ ნორმალურად მიგაჩნიათ, რომ კომპეტენტურად თვლით ადამიანს, რომელიც იყო და არის ჯერ კიდევ ამ ექსპედიციის წევრი, და როდესაც ეს კბილი, რომელიც გახლავთ, ვინც არ იცის მათთვის, რომ ავხსნათ უძველესი ადამიანის კბილი, ეს უნდა იყოს თუ სწორად მახსოვს მეოთხე პრემოლერი, ამოიღეს, პრეზენტაცია გააკეთეს და მერე ამ ადამიანმა ეს წაიღო სახლში. ეს კომპეტენტურობაა.